ესე იგი, მეგობრებო, ამ მოკლე, ძალიან მოკლე ვიდეოთი მინდა გიჩვენოთ ყველაფერის, რასაც ვუგზავნით ჩვენს გამარჯვებულ ეკას. ძალიან დიდი ხანი ფიქრობდი, გადამიღო თუ არა ეს ვიდეო და მეჩვენებინა თუ არა ყველასთვის, მაგრამ რადგან ეს იყო საჯარო ეგრეთ წოდებული კონკურსი, ალბათ ფიქრობ, ყველას აქ უფლება იცოდეს, რის გაგზავნას ვაპირებდი. მოკლედ, უკვე შეგროვილი მაქვს ყველაფერი, რის შეგროვებასაც ვაპირებდი, ამიტომ უკვე საჩუქარი მზად არის და დღეს ან ხვალ გავაგზავნი, რა თქმა უნდა, ეკასაც დაუკავშირდები და გავაცნობ ყველაფერს. თუმცა თქვენს გიჩვენებთ მოკლედ თუ რას ვაგზავნი ზოგადად. ანუ ყველა საჩუქარი არის გამომდინარე არხის პროფილისა, ხედავთ უკვე, მე მგონი, ყველა და მოდით ცოტა უფრო ახლოდან. ეს არის ფრედრიკ მალის, ნუ ვინც სუნამოების სამყაროში ხართ და გართიცნობიერებული იცნობთ, ან ზოგადად ხარ დაინტერესებული ნიშ წარმომადგენლობის ბრენდების, ანუ ყველა მიცით ალბათ ფრედერიკ მალი ვინც არის. ეს არის ძალიან შოთაშორი, ძალიან დიდი ბოდიში ჩემი ბჭყილისთვის, მომტყდა. ანუ ფრედერიკ მალი სამი ძალიან ისეთი საინტერესო არომატის ტესტერი. სხვათა შორის დავდებ ბმულებს თითოეულ პროდუქტზე, იმ შემთხვევაში თუ ვინმესაც გინდათ მსგავსი რაღაცის შეძენა თქვენთვის, ბმულს დავტოვებ იმ პროდუქციაზე, რაზეც შევძლებ. ანუ ეს სამი ტესტერი წავა ეკასთან. სხვათა შორის, ეკა თუ უყურებ ამ ვიდეოს, ძალიან მაინტერესებს, რომელი ამადგანი მოგეწონება. აი, ამ არომათან ძალიან ფრთხილად უნდა იყო, იმიტომ რომ ეს ერთი შიკიც კი საკმარისია იმისათვის, რომ რა ვიცი, მთელი ოთახი აავსოს, ამიტომ ამასთან იყავი ფრთხილად. ზედმეტი არ მოგივიდეს. ჩემი ფავორიტი არის ეს, მაგრამ მოკლედ იმედი მაქვს გამანდობ მე რომელი მოგეწონება. შემდეგი, ანუ ეს არის კრისტალეი სამაჯური ვარდისფერი კვარცისგან, რომელიც არის ასევე ჩაკრის დამაბალანსებელი კრისტალებისგან აწყობილი და დანარჩენი არის ვარდისფერი კვარცი. ეს არის უნივერსალური სამაჯური, რომელიც ნებისმიერი ზოდიაქოს ნიშნისთვის და განსაკუთრების გოგოების, ქალბატონებისთვის არის ფანტასტიკური რაღაცა, მეც მაქვს. და ანუ ყველაფერი, ყველა კრისტალი დანარჩენი აწყობილია უკვე ჩაკრების მიხედვით. აქ მოდის, ასე თქვი, ეკას სხვათაშორის ვკითხე თუ ინგლისურს თუ ფლობს და ეკა ფლობს ინგლისურს ბრწყინვალედ, ამიტომ აქ ეს დამახასიათებელი აღმწერი მინი ინფორმაცია კრისტალებზე მოდის საჩუქარში, ანუ ეს ასე შეიფუთება. შემდეგ, რა თქმა უნდა, როგორ შეიძლებოდა ამეთვისტოს გარეშე, ანუ ეკას უგზავნი აი ამ ამეთვისტოს კლდის ნატეხს, რა თქმა უნდა, ყველა კრისტალი არის ავთენტიკური, ხახნა ყოველი შემთხვევისთვის დასტურებ. და მოკლედ, ეს არის უბრწყინვალესი საჩუქარი, რომელსაც რამდენიც არ უნდა მქონდეს, მე მაგალითად ყოველთვის გამეხარდება, თუ კიდე მეტი მექნება. ეს არის, რა ვიცი, აი ღვთაებრივი კრისტალია, რომელიც ძალიან ბევრი რაღაცისთვის, ახალ კრისტალებზე მე აქ არ ვისაუბრებ. მოკლედ, ეს საჩუქარიც მიდის ეკასთან თავისი ინფორმაციული მინი ბუკლეტით. ეს დიდი არაფერი, ჩვეულებრივად მალტისგან ვალეტას მაგნიტი მიდის კიდევ, მოკლედ, მინი საჩუქარი, არანაირი ღირებულება არ არის, უბრალოდ for fun, როგორც იტყვიან. შემდეგი ძალიან ისეთი არხის პროფილზე დამყარებული სერიოზული საჩუქარი, ეს არის პალო სანტოს ჯოხები, რომელიც არის, რა ვიცი, ჩემთვის მაგალითად must have-ია და როგორც კი ვამთავრებ ერთს, ყიდულობ ეგრევე მეორეს, ამიტომ ნუ ესეც მე მგონი გამოადგება ნებისმიერ ადამიანს და დარწმუნებული ვარ, ეკა ის ამოვნებს არომატითაც კი, შეიძლება იყენებს კიდევა, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ მოკლედ ეს მიდის ასევე ეკასთან და ეს გახლავთ ჩვენი დიდებული სეიჯი, რომელიც არის, რა ვიცი, ალბათ ყველა ოჯახში აუცილებელი და საჭირო, ყველა ადამიანის, ასე ვთქვათ, კარადაში უნდა იყოს ერთი სეიჯი აუცილებლად. ამიტომ იმისათვის, რომ ეკამ გაიწმინდოს მისი აურა, მისი საცხოვრებელი ოთახი იქნება თუ სახლის აურა, ჩემი აზრით ეს იქნება ერთ-ერთი ძალიან ძლიერი და გამოსადეგი საჩუქარი. ასევე სხვათაშორის არ გამომჩეს, ეს არის უკვე კონკრეტულად ვერძებისთვის ძალიან კარგი ქვა, ანუ ჯასპერი, sandstones ძახიან ამას ინგლისურად, რომელიც შეიძლება ჯებითაც ატარო თავისი ქაღალდით და ბოლოს უკვე წიგნი.
ანუ ინგლისურენოვანი წიგნია წერაზე. ანუ წიგნი გიდი, ასე ვიტყოდი, კონკრეტულად წერაზე, თუ როგორ უნდა წეროთ პოზიტიურად, რა უნდა ვაკეთოთ და მოკლედ ძალიან ბევრი რაღაცაა შიგნით, რომელიც გიდირებული, ასე ვთქვათ, სტილით ადამიანს უხსნის და ეუბნება, როგორ გამოვიყენოთ ზოგადად წერის კულტურა აზროვნების შესაძლოდ პოზიტიური რაღაცეებისთვის და ასე შემდეგ. მოკლედ ძალიან მაგარი კარგი წიგნია და ვფიქრობ გამოადგება ეკას. მოკლედ ეს ყველაფერი წავა გამარჯვებულთან. ეს არის ჩვენი პირველი გამარჯვებულის საჩუქრები, როგორც უკვე გითხარით, ანუ ორი გამარჯვებული გვეყოლება უკვე, როდესაც არხიავა 3000-ზე, სამი გამარჯვებული გვეყოლება, როდესაც ავალთ 5000 გამომწერზე და უკვე 4 ან 5 გამარჯვებული გვეყოლება, როდესაც ვიქნებით 10000. ამიტომ მოკლედ მეგობრებო, რომ არ ყოფილიყო შეკითხვები ან რაღაცა კიდე, რა ვიცი, არ ვიცი, მოკლედ რო აგვერიდებინა გაურკვევლობა და შეკითხვები, გადავწყვიტე რომ მეჩვენებინა, იმედია ეკა არ იქნება წინააღმდეგი. ეს იყო საჯარო კონკურსი და ალბათ ვფიქრობ რომ ყველას ჰქონდა უფლება ცოდნოდა რა შეიძლებოდა რომ მოიგო. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ხართ დღემდე ჩემთან, ვინც მიყურებთ, ვინც აკომენტარებს არხს, ვინც სითბოს მიგზავნის, ვისაც ასე ვთქვათ, ნდობა აქვს არხის მიმართ და ვინც დღემდე, აი თავი პირველივე დღიდან თუ დღევანდელი დღიდან მნიშვნელობა არ აქვს, შემოგვიერთდით და ხართ ჩემთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა ყველას და მე არ მიყვარს ხოლმე, როდესაც ვეუბნებით, აი გამოიწერე არხი და რაღაცა, ეს არ არის ჩემი სტილი, ვერ ვიტანა მას. იმიტომ რომ ვფიქრობ რომ არხს იწეს მხოლოდ ის ადამიანი, ვისაც აინტერესებს, ამიტომ მე ვერავის ვერ ვაძალებ. უბრალოდ ერთადერთი თხოვნა რაც მექნება და ბოდიში გარეთ ხმაურისთვის, ერთადერთი თხოვნა რაც მექნება არის აუცილებლად დასვათ ღილაკი ზარზე, რომ ნებისმიერი ჩემი ახალი ვიდეო იქნება თუ ლაივზეც რომ გავიდე, მიიღოთ შეტყობინება და არ დარჩეთ, ასე ვთქვათ, შეტყობინების გარეშე. იმიტომ რომ როდესაც მე გავედი დაჟილოებისთვის ლაივში, მხოლოდ 5%-მა მიიღო ნოტიფიკაცია, იმიტომ რომ მე მგონი 90%-ს არ აქვს ღილაკი მონიშნული, ამიტომ აუცილებლად მონიშნეთ ღილაკი, რომ არ გამოგეპაროთ მსგავსი რაღაცები მომავალშიც. ეკა, იმედი მაქვს რომ ეს რაღაცები გამოგადგება, იმედი მაქვს მოგეწონება და იმედი მაქვს გავამართლებ შენს მოლოდინს. ამიტომ მოკლედ მეგობრებო, იმედი მაქვს არ მიწყენ ასევე ეკა, თუ მიყურებ, ანუ რომ ამას საჯაროდ ვაჩვენებ, უბრალოდ ვფიქრობ რომ ყველას ჰქონდა რაღაცა დოზით უფლება რომ ცოდნოდა. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ და არ გემშვიდობებით, მე ძალიან მალე გამოვალ, ძალიან ასე ვთქვათ საინტერესო ვიდეოთი მეგობრებო, კარმაზე, ცნობიერი პროგრამის შეცვლაზე და ძალიან ბევრ საინტერესო რაღაცებზე. ამიტომ თუ ახალი მიყურებ შემოგვიერთდი, ხოლო თუ ჩემი ერთგული მაყურებლები მიყურებთ, მადლობა კიდევ ერთხელ და მოკლედ გელოდებით, მიყვარხართ, გიგზავნით სითბო, სიყვარულს, გული არავის არ დაგწყდეთ. ეს არის პირველი, ისე ვთქვათ, მცირე დიდი არაფერი საჩუქარი და მომავალში, როგორც უკვე გითხარით, იქნება კიდევ უფრო მეტი გამარჯვებული და უფრო მეტი საჩუქარი თავისთავად. სამწუხაროდ, როგორც წინა ლაივში ვთქვი, ყველას ვერ ვასაჩუქრებ, უბრალოდ ეს ფინანსურად შეუძლებელია, მაგრამ ერთი ადამიანის დასაჩუქრებაც კი ჩემთვის არის და იყო და იქნება ღირებული. ამიტომ მოკლედ იმედი მაქვს ეს საჩუქრები გამოადგება ჩვენს, ასე ვთქვათ, ამ ეტაპისთვის რჩეულს. სუნამოები აუცილებლად, იმედი მაქვს ამ პოსტაში ამაზე უარს არ მეტყვიან. ძალიან დიდი იმედი მაქვს, იმიტომ რომ ხანდახან სითხის გაგზავნა საკმაოდ დიდი პრობლემაა. ამიტომ ეკა, თუ უარი მითხრეს, შეგატყობინებ, ძალიან დამწყდება მე პირადად გული, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ძლიერი ბრენდი, ძალიან პოპულარული, ძალიან ესე ვთქვათ დაფასებული ნიშ ბრენდია და თუ სუნამოები გიყვარს, შეგიძლია თუ არ გაქვს არიცნო ბრენდს ჯერ, ანუ გექნება შესაძლებლობა, თუ არა და შეგიძლია მეგობრებსაც გაუზიარო და უბრალოდ დატესტოთ. ეს არის ტესტერი, ეს არ არის სრულფასოვანი
შეფუთვა. მოკლედ, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო ყველას, კოცნით, გეხვევით, მადლობა რო ხართ ჩემთან ერთად და არ გემშვიდობებით, მიყვარხართ დროებით.